სპორტის ახალი ამბები. დიტო მარინაშვილთან ერთად, რადიო იმედის ეთერში. გადატვირთული რეჟიმის მიუხედავად მიმდინარე კვირათ ამათ შეიძლება ითქვას, რომ ქართული სპორტული მედიისთვის წმინდა სპორტული გახლდათ. Ну, ერთგვარი ოლიმპიადაც შესაძლოა უწოდოს სპორტის არაერთ სახეობაში გამართულ შეჯიბს. მედიას შორის საკმაოდ საინტერესო, მნიშვნელოვანი და დასრულდა შეიძლება ითქვას სენსაციურად. ყოველ შემთხვევაში მედიის ფართო საზოგადოებისთვის, თუმცა არა ჩემი კოლეგა თანამშრომლებისთვის. და თუ რა ხდებოდა პრაქტიკულად ეგრეთ წოდებულ განვლილ ოლიმპიადაზე, ამის შესახებ ჩემი კოლეგა კახა გელაშვილი გესაუბრებათ. კახა, მოდი დავიწყოთ პირდაპირ შედეგი და შემდგომ უშუალოდ მივყვეთ მოვლენათა მსვლელობას. აი, თუ რა ხდებოდა მიმდინარე კვირაში და რით იქნა განპირობებული მართაც სენსაციური შედეგი? ნამდვილად ოლიმპიადა, მასმედიის ერთგვარი ოლიმპიადა მასმედიის თანამშრომელთა შორის, რომელიც ტრადიციულად უკვე მე აღარ მახსოვს მე რამდენად, სადღაც მე-7 თუ მე-8 ჩაატარა ქალაქ თბილისის მასობრივი სპორტის ფედერაციამ. ამ ორგანიზაციის ეგიდით ტარდებოდა შეჯიბრებები სპორტის სხვადასხვა სახეობებში. ჩვენი რადიოც, როგორც ცნობილია, თითქმის ყველა ტურნირში იღებდა მონაწილეობას, მაგრამ მსგავსი წარმატება, როგორიც ამჯერად, ამ წარმატებას ამჯერად მიაღწია ჩვენმა რადიომ და ჩვენმა თანამშრომლებმა. ეს პირველი შემთხვევაა რადიო იმედი მასმედიის წარმომადგენლებს შორის პირველ ადგილზე გავიდა დამაჯერებლად და დღეს მოხდა ამ შეჯიბრების, ამ ტურნირის საზეიმო დახურვა, ცერემონიალი, რომელიც კუსტბაზე გაიმართა, რომელსაც არაერთი ცნობილი ადამიანი დაესწრო, დაჯილდოებას ესწრებოდა ქალაქის მერი, და უნდა აღინიშნოს ასევე ტიტონის ფაქტი, მისასალმებელი ფაქტი, რომლის მოთავეც არის ჩემს მიერ ზემოხსენებული ორგანიზაცია, ქალაქ თბილისის მასობრივი სპორტის ფედერაცია. გარდა იმისა, რომ ეს ღონისძიებები ნაბუნებრივია ხელს უწყობს მასმედიის თანამშრომელთა, თანამშრომლების ერთგვარ დაახლოებას, უკეთ გაცნობას, ეს არის ერთ-ერთი ჩემის აზრით უდიდესი, ასე ვთქვათ, ნაბიჯი სპორტის პოპულარიზაციისთვის და სპორტის განვითარებისთვის ზოგადად. ну რაც შეეხება ჩვენი რადიო წარმომადგენლებს, ახლა მაბატი გაგაცხოთინე მაგამდე ცნობილი იყო პრაქტიკულად საზოგადოებისთვის უბრალოდ ჩვენგან, რომ ტრადიციულად ჰეგემონია ჰქონდათ უშუალოდ ჩვენს კოლეგა თანამშრომლებს კარტინგში, გოჩა მაზანაშვილს და მიშა თეთრუაშვილს. აი, უშუალოდ კარტინგის გარდა უკვე აწუგე განვლილ ოლიმპიადაზე, რომელიც სულ რაღაც რამდენიმე საათის წინ დასრულდა, უკვე არაერთმა ჩვენმა თანამშრომელმა გამოიჩინა თავი. მოდი დავიწყოთ, აი, შენი შედეგი ტრადიციულად შენ ჭადრაკში და ამჯერად ჭადრაკის გარდა კიდევ რამდენიმე სახეობაში მიიღე მონაწილეობა და აბსოლუტურად არ დავტოვოთ უყურადღებოდ ალბათ ამეთანხმები არც ერთი ჩვენი კოლეგა თანამშრომელი. რა თქმა უნდა, როგორც შენ აღნიშნე დიტო, კარტინგში, შეჯიბრება კარტინგში თითქმის რამდენჯერად ჩატარდა ამ სპორტის, ამ ავტოსპორტის სახეობაში შეჯიბრება. სრული დომინაციით გამოიჩა რადიო იმედი, მიშა თეთრუაშვილის და გოჩა მაზანაშვილის დუეტი. ფაქტობრივად არც ერთ ტურნირზე ეს დუეტი პირველობას არტნობს, ან ერთი გადის პირველზე, ხან მეორე, ხან პირიქით, ანუ მესამეზე არც ერთხელ არ გასულან, ყოველ შემთხვევაში მე ვერ ვიხსენებ. ასევე წარმატებული იყო ტურნირი ნარდში, სადაც კოტიკო თოლორაია ვაშთა შორის მეორე ადგილზე გავიდა, ხოლო ჩვენი რადიოს სტაჟიორი თამარ ფალავანდიშვილი მესამე ადგილზე ქალთა შორის. იმავე დღეს გაიმართა ჭადრაკის სასახლეში ჭადრაკის და ნარდის ტურნირი და ასევე რა თქმა უნდა ჭადრაკის სასახლეში ჭადრაკის ტურნირი, სადაც მეორე ადგილზე გავედი. ასევე წარმატებული იყო დღევანდელი საასპარეზო დღე, დღეს სპორტულ წყლის ველოსიპედებში გაიმართა ერთ-ერთი შეჯიბრი, მე და ჩვენი რადიოს თანამშრომელმა, ჩვენ რადიოს PR თანამშრომელმა, PR მენეჯერმა ნატალია თეთრაშვილმა, ჩვენმა დუეტმა მესამე ადგილი დავიკავეთ. ასევე აღნიშნოთ თქვის სოლაში იგივე გოჩა მაზანაშვილის მეორე ადგილი და ასევე თუ სულაც მახსოვს მეორე ადგილზე გავიდა ქალთა შორის სარეკლამო მენეჯერი ია პერტენავა. მეშინია ვინმე არ გამომჩეს იმდენ სახეობაში, ასე ვთქვათ, ვიყოჩაღეთ ჩვენი რადიოს თანამშრომლებმა, რომ საფალავით მერევა. კალათბურთში არ ვერ შევწვით, ასე ვთქვათ, საპრიზო პიედესტალს. ასევე ბილიარდში ჭირდება ცოტა ვარჯიში,
დანარჩენ სახეობებში ჩვენ საპრიზო სამეულში მოხვდით და სათქვათ გუნდური პირველი ადგილი დამსახურებულად მოვიღეთ. დიტო, ძალიან სასიამოვნო დაჯილდოების ცერემონიალი იყო, სასი გადავიღეთ ბუნებრივია ბევრი სამახსოვრო ფოტოები და ეს იყო ერთ-ერთი ისეთი დღე, რომელიც ყველა რადიოს, ჩვენი რადიოს თანამშრომელს ყველას ცვლილად მოაგონდება, ისევე როგორც სხვა მედია საშუალებების წარმომადგენლებს, რომლებიც დღეს ჩვენთან ერთად იყვნენ, როგორც ჩვენთან ვიყავით ყველანი ქართული მედია საშუალების, მედია საშუალებების წარმომადგენლები. კახა, აი სამეული საბოლოო სახით როგორ გამოიყურება? ანუ პირველი რადიო იმედი და არა ოფიციალურ გუნდურ ჩატვაში გამარჯვებული, აი მეორე მესამე ადგილებზე რას გვეთქვი? ანუ მეორე მესამე ადგილებზე დიდი ხამე პირდაპირ მოვიდა იქიდან ის. აა, ჯერ ზუსტ ინფორმაციას არ ფლობ. ზუსტად მახსოვს, სტუდია GTS-ი გავიდა მეორე ადგილზე და მესამე ადგილზე თუ სწორად მახსოვს ჟურნალი ავერსი. თუ არ მახსოვს, თუ სწორად არ მახსოვს, მე ბოდიში მინდა მოუხადო იმ მედია საშუალებებს, რომლებიც ადგილებით შემეშალა, ან სწორად არ დავასახელე, ეს არის ჩემი დანაშაული, ბოდიში მოხდი პირველ რიგში ჩვენს მსმენელს, ჩვენ რო დაგვასახელეთ პირველ ადგილზე, ეს სრულიად მოულოდნელი იყო. ცოტა ეფორიას მივეცით და მეორე მესამე ადგილოს ნები გამოვა. გვაქვს კიდევ ამის უფლება. კახა, კიდევ ერთხელ გილოცავთ ამ მართაც ჩინებულ წარმატებას და ყველა ჩვენს თანამშრომელს. რა თქმა უნდა. ყველას. რა თქმა უნდა, ასე ძვირფასო მეგობრებო, პრაქტიკულად ეხა საზოგადოების გარკვეული ნაწილი უგაზლების განმავლობაში თქვენი მონომორჩილის და ჩემი კოლეგა კახა გელაშვილის გამოისობით მიიჩნევს, რომ აი სადღაც ერთგვარ არაოფიციალურ სპორტულ რადიოსაც კი უწოდებენ სპორტული მეს, თუმცა ეს წმინდა სპორტული რადიო ამჯერად ამ სიტყვის პირდაპირი მნიშვნელით გამოდგა. აი ჩვენმა კოლეგებმა მართაც ნამდვილი ფურორი მოახდინეს და არაოფიციალურ გუნდურ ჩატვაში პირველი ადგილი დაიკავეს, როგორც არასდროს უხი გახლდა ჭარბი მონაწილეთა ოდენობა, რომელიც მთელი კვირის განმავლობაში მედიის, როგორც გაუცხეთ, საყოველთაო ყურადღების ცენტრში იმყოფებოდა და ამგვარად თბილისის მასობრივი სპორტის ფედერაციის მიერ ორგანიზებულ საკმაოდ მაღალ დონეზე ჩატარებულ უაღრესად დაძაბულ ბრძოლაში რადიო იმედი 2013 წლის ჩემპიონის ტიტულის მფლობელად შეიქმნა.